რადიო იმედის სტილის ეთერშია მიხეილ ცაგარელის ასტროლოგიური პროგნოზი. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ პლატფორმებზე იმედი ჯიმ, აი ვიდეო ჯიმ, აქტის IP ტელევიზიით 53 არხზე და ასევე ჩვენს Facebook გვერდზე. როგორც ყოველ ორშაბათს ამ დროს მიხეილ ცაგარელი გვერდება იმისთვის რომ გაგვარკვიოს როგორი კვირა გვაქვს და შეგვაიარაღოს იმ ინფორმაციით რომელსაც დარწმუნებულება რომ ბევრი ელით. მოგესალმებით დილამშვიდობისა. ერ კვირას ვეთერ დღეს გისურვებთ ყოველივე კარგს და რა შემი შესახებ თუ როგორი დახუნძლულია ეს კვირა ამის შესახებ მინდა ინფორმაცია მოგაწოთ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამ შუანი ინფორმაციები სწორედ ამ კვირაში ზოგჯერ არის ეს კვირა შედარებით შვიდი ზოგჯერ არის დახუნძლული შუანი მოვლენებით მოთ ეს თქვა დაიწყოთ გეომაგნიტური დღეებით პირობში ჩვენ გვაქვს ესე იგი 3 დღე ხუთ შაბათი პარასკევი შაბათი ითხოვს ყურადღებას ა განსაკუთრებით მეაქციათ ყურადღება იმიტომ რომ ვისაც აქ მეტეოას თქვა ზეგავლენა განსაკუთრებული ან სუსტი გულში ძარღვანი სისტემა, ნერვული სისტემა ისინი განსაკუთრებით რეაგირებენ წნევის ცვალებადობაზე. ამ დღეებში მით უმეტეს ეს გეომანტია დედამიწის საერთგან იცვლება. ეზე გავლენა შეიძლება იყოს ურმაგი, ამიტომ გაიზომე წნევის გომარება. თუ იქ არის რაღაც პრობლემა, უცლება წამლვის პროფილაქტიკა და შეიძლება და გვარად დაისვენეთ ამ დღეებში ეს ერთი. ახლა მეორე. კვირა ორ ნაწილად გავყოთ. პირველი ნაწილი გაცილებით უკეთესია, ჰარმონიულია, მეორე ნაწილი უფრო რთულია. და რასთან ეს რთული დაკავშირებული 16 რიცხვთან. ანუ ეს არის ბათი დღე ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა. სავსე მთვარეობა ვერძის სასწორის ღერძზე ხდება, ზოდიაქაურ ღერძზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ითხოვს იგი ყურადღებას მოჭარბებული ენერგია ამ დროს. მოჭარბებული ენერგიას ყველაფერ უძლებს. ზოგი ჯირითობს მანქანით, ზოგს გამოყავს ზედმეტი ენერგია, აგრესიის მეშვეობით, ზოგი ზედმეტად სუსტრაფი ხდება, კონფლიქტების ალბათობა მატულობს, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება მსოდნელ რადგან თუმცა ვერძის სასწორის ღერძზეა თავის ტკივილებმა შეიძლება ეჩინონ თავი, ყელის ენდოკრინული სისტემის თირკმელების პრობლემა. აქ მიაქციეთ ყურადღება საკვებს, განსაკუთრებით შაბათს, იმიტომ რომ შეიძლება ალერგიულმა გამონაკლებმა ეჩინონ თავი, მათ შორის იგივე თავშა თხილთან, თხილად ცოტა შოკოლადთან და ასეთ იგივე ციტრუსებთან და შემდგომ ცოტა მეტი თხილია საჭირო და გავიაროთ შაბათი თხილად წინდახედულად. აქ კონფლიქტების ალბათობა რადგან მაღალია, მაქსიმალურ დიპლომატია თავდაჩირა. იმიტომ რომ აქ აი შინაგანი ანთების, მოდი ასე ვთქვა, უცაბედი აგრესიის გამოვლენის ტენდენცია მაღალია. არ ნიშნავს ეს რომ უცლება თქვენ კომპლექსში მოხდებით, მაგრამ ალბათობა მაღალია ყურადღებაც უნდა იყოს შეზღამში. ახლა პირველ ნახევარ გაცვლებთ უკეთესია. მით უმეტეს ახლა ჩემო გარგებო დღეს ხვალ ნაწილობრივ ზეკ. ეს დღეები აუცილებლად გამოიქონოთ რატო? იმიტომ რომ ხდება საოცარი მოვლენა, რომელიც 13 წელიწადში ერთხელ ხდება. ხო, ეს არის პლანეტებით არის გამარჯვების მეფეთა მართველი პლანეტის შეერთება პლანეტა ნეპტუნთან. ნეპტუნი ეს არის უმაღლესი ინტუიცია. ეს არის რელიგიური ეზოთერული სფერო. ეს არის სფერო შემოქმედებითი. ეს არის სფერო უმაღლესი სიყვარულის, ხო? და დავნიშნოთ, რომ როცა ამ ორი პლანეტის შეერთება ხდება, ეს გვაძლევს უდიდეს შესაძლებლობებს. შეიძლება გეწიოთ უმაღლესი სიყვარული, ან ურთიერთობა უფრო მაღალ დონეზე, აიქონ საოცარი რომანტიზმი გაჩნდეს აქ. შეიძლება შეექმნას შედევრი ხელოვნების სფეროსთან დაკავშირებული. ეს ის პერიოდია, როდესაც დიდი ცვლილებები იქნება, მათ შორის, მოდი ასე ვთქვათ, შეიძლება ელექტროტექნიკის სფეროშიც კი, ნუ დავიწყდებათ, რომ ბოლო შეერთება ჩვენ გქონდა 60 წლის წინ, იუპიტერისა და ნეპტუნისა თევზებში. ანუ ეხლა შემდეგი წამისლის მერე შეერთება იქნება უკვე ვერჩი. თევზებში უცა იყო 60 წლის წინ შეერთება, მოხდა რა, მაგალითად نيكოლა ტესლა დაიბადა. მთელი თავისი ცვლილებებით, ხო? ამ დროს მოდაში დედის ცვლილებები შემოვიდა, რატო? იმიტომ რომ საღებავი მოიგონეს. საღებავმა მოიქცა სხვადასხვა ფერები, ანუ მოდის ვარირების საშუალება მიეცა. საზოგადოებას 60 წლის წინ ყირიმის ომში რუსეთი დამარცხდა. რის შედეგად 15 წლით გაითიშა მისი ფლოტი საერთოდ. ამიტომ დამნიშნული ცვლილებები იქნება, მათ შორის რუსეთთან დაკავშირებით და ამიტომაც თვითონ მოვლენა არის უნიკალური, ძალიან მნიშვნელოვანი და ეს მოვლენა ეხლა, აი ეხლა ყველა იმას ეუბნება ალბათ აი სწორი პოზიცია საჭირო რა რო, აი ეხლა აი ამ სამ დღეში იქნება ეს ყველაფერი, არა ჩემო კარგებო, ეხლა ირთვება ეს პროგრამა, რომელიც განსაკუთრებული ძალით ახლა მაისში, შემდგომ ასევე სანამ თევზებში იქნება იუპიტერი, ოქტომბერ, ნოემბერში იჩენს თავს და უკვე რთავს ამ პროგრამას ცვლილებებისა 13 წლით.
აი შემდეგ იუპიტერ ნეპტუნის შეერთებამდე 13 წლის განმავლობაში უკვე ჩაერთვება ახალი პროგრამა განვითარებისა. ახალი საქველმოქმედო პროგრამები გაჩნდება, დიდი ცვლილებები იქნება რელიგიურ სფეროში, საკანონმდებლო სფეროში, დიდი ცვლილებები შემოვა უკვე აქედან გამომდინარე პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების ფართო სპექტრში, სასტუმრობის ინდუსტრია, ბიზნესი რადიკალურად შეიცვლება, დაინტერესება დაუშვათ იგივე თუნდაც ჩენელინჯის და უცხო პლანეტელებისადმი, ესეც რადიკალურად მოემატებს იგივე ეზოთერული საკითხები წინა პლანზე წამოიწევს. ანუ იქნება რადიკალურად დიდი ცვლილებები და თქვენ ამას ნახავთ და სწორედ ამას რთავს, სწორედ აი იუპიტერ ნეპტუნის ზეგავლენა. ახვალ ჩვენ გაკ აბსოლუტური ასე ვთქვათ ზუსტი შეერთება. ეხა შეერთება ზუსტია უკვე, მაგრამ ხვალ იქნება აბსოლუტურად ზუსტი 18 საათზე 48 წუთზე. ამიტომ გინდათ ილოცეთ, ლოცვაც ძალიან კარგი იქნება. სხვა შეიძლება შეიძლება იყოს საოცარი სიზმრები, საოცარი გამოცხადებები ზოგიერთისთვის. აღნიშნოთ რომ მაგ ინტუიცია ძალიან მზარდი ამ პერიოდში და არ გაიკვირდეთ რომ ამას შეიძლება ხედვები მისცეს ზოგიერთ ადამიანს. პლუს ამას გაითვალისწინეთ რომ ამ პერიოდში ძალიან კარგი იქნება მნიშვნელოვანი იდეების, პროექტების დასახვა ოცნებასთან ერთად. და ასევე გაითვალისწინეთ რომ ეს არის პერიოდი რომელიც ძალიან კარგი იქნება იგივე შემოქმედებითი მუშაობისათვის, ხო? აქ მოდით ასე ვთქვათ, რაც შეიძლება პოზიტიურად უნდა განაცხოთ, რაც არ უნდა ხდებოდეს თქვენ ცხოვრებაში, ხო? იმიტომ რომ დადებითი შანსების, პერსპექტივების, ოცნებების, განხორციელების დანაცვლება მაგალითად შეიძლება ჩამოწეროთ თქვენი ოცნებების სურვილები, შეიძლება გონებაში დაიტოვოთ და თქვენთვის ვთქვათ, მაგრამ აუცილებლად 18 საათზე 50 წუთზე ეს განხორციელად რომ რაღაცა ჩაუთქვით, იმიტომ რომ ეს ისეთი მოვლენაც ეს გამოდის ეს ენერგია მოდის, რომ ამის მატერიალიზაციის და აკუმულაციის შესაძლებლობა ძალიან მაღალია. ამ ხრივ გამოვიყენოთ ეს დღეები მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელსაც გვერდს ვერ აულით ამ კვირაში, ეს არის ისო 16 რიცხვი. 16, ნუ ხა იმის გარდა რომ ჩვენ ხა სხვა შეიძლება ხა დროის სიმცირის გამო არ ვლაპარაკობ ბევრს, იმიტომ რომ მერკური დღეს გონების მართველი პლანეტა გადმოდის კუროს ზოდიაქოში. ეს ნიშნავს რას? ნიშნავს იმას, რომ 30 აპრილამდე ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის გონება გახდება კუროსავით რაციონალური, პრაგმატული, მოქმედი პრინციპით შეჯერ გაზომ ერთხელ გაჭირი. ამიტომ ნებისმიერი მოლაპარაკება აქ უფრო მიიღებს კონსტრუქციულ ელფერს, ვიდრე აქამდე იყო. თუ აქამდე იყო ბურუსით მოსულ თევზებში მერკური, მერე სუსტრაპ და გიშგადარეულ ვერჩი და ახლა შემოდის შვიდ და წყნარ ასე ვთქვათ კუროში. ანუ გაყოლაფერი ქნება მეტად გააზრებული. და კიდე ერთი მოვლენა, მარსი გადადის თევზების ზოდიაქოში მერწყულიდან. ხუთშაბათს ხდება ეს მოვლენა, ეს მნიშვნელოვანი მოვლენა, იმიტომ რომ ეს გააზრიერებს მაგათად ქორეოგრაფიულ მონაცემებს ადამიანებში. ინტერესი იგივე ეზოტერიკისადმი, ქველმოქმედებისადმი, უფრო მეტად ინტუიცია გაიზრდება, რომელსაც დაყრობით მოქმედება იქნება უფრო სწორი წარმატებული, მაგრამ ეს გაზრდის ფანტაზიებსაც, ეს გაზრდის ილუზიურ მდგომარეობასაც, რაც შეიძლება ცოტა ნეგატიური ტენდენციების მატარებელი იყოს. აი ეს მოვლენები გვაქვს, მაგრამ მთავარი მოვლენა ისევ შაბათს არის. რამე შაბათს რა ხდება? შემოკარგებულ წინდა წინ ულოცავთ ყუფებს, ისინი თავისუფლდებიან შავი მთვარისგან, შავი მთვარი მოხსენება და სარის მაცნობელი ენერგია, მეცხრე მოციქული სატანის ეგრეთოდებული ლილითი, რომელიც ხრა თვე აწვალებდა ყუფებს და უქმნიდა მათ ათასნაირ ფეიკებს, რთულეს, პრობლემებს, ნერვული სისტემის მოშლის ტენდენციებს და შემდგომ და ისინი ყველას გვაწვალებდნენ შესაბამისად. სავის თავად ზეგმოქმედებას ახდენდნენ და ეს მედიაში და საქმეთა უმრავლესობა მაინც ყუფები აგენ და არ გინდა და ჩვენ დინჯ ყურებს რას გვიშებიან ხო წარმოგიდგენთ და თუ აცინახე შე რას გვიზავენ კეჩხიბები თორე ყუფებს კიდე რა უშოთ ყუფები შედარებით მაინც ლაიტი ნიშონია და შედარებით მაინც კიდე ხო მაგრამ მერწყული მე მგონი არ აქვს სამსახურში არავინ მერწყული კეჩხიბები ახლა შემოგარგებო 16-ში კეჩხიბის ზოდიაქოში გადადის შავი მთვარე ანუ კეჩხიბებო მე რო ვიცი თქვენი მანიაკაურად ცუდი აზრების აკვიატების უნარი ეხა ნუ აიკვიატებ და ნუ წარმოსახავთ რაღაც кошмарს და რაღაც უბედურებას და აპოკალიფს. არა, ეს ყველა გამოცდა ყველას გვაქვს 9 თვის განმავლობაში. მოდი ესე ვთქვა. ესე იგი, შემოდის 16-ში ღამე, შავი მთვარე, 9 თვი თქვენ ზოდიაქოს ნიშანში, ამიტომ ცდუნებების ალბათობა მოიმოტებს ყველა დონეზე. ანუ ეს ცდუნებები უკავშირდება თან განსაკუთრებით რამოვლენებს. და კიდე ერთხელ მინდა საურადღებო იყოს ეს ყველასთვის, მათ შორის სამთავრობო სტრუქტურებისთვის, მათ შორის მეცნიერებისთვის, რატო? იმიტომ რომ კეჩხები მართავს ოჯახს, მართავს ტრადიციებს, მართავს სამშობლოს. ა ესე იგი რას ნიშნავს? ამ სფეროებში აღრევის ტენდენცია იქნება მაღალი. ოჯახური სიტუაციის აღრევის ტენდენცია მაღალი იქნება, ტრადიციების დაკნინების ტენდენცია მაღალი იქნება, აქ იქნება ძალიან ბევრი გადაწერის სურვილი, მათ შორის ზოგიერთი გადაწერს საქართველოს ისტორიას, ან საქართველოს ეთნოგრაფიას, ან საქართველოს წესებს და აბსოლუტურად სხვა კუთხით შემოგვიტანს, რომ ის რაც გვაქვს საგანძური, ეს თურმე არ იყო ქართული, ეს თურმე არ ქონდა ჩვენ არაფერი და შემდგომ, ხო? ამდაგვარი ანტიქართული გამო
გამოვლენებების და ანტისამშობლოს გამოვლენების ტენდენციები მოიმატებს და ზოგიერთ ნამდვილ პატრიოტს ადამიანს მაგალითად დასწამებენ არაპატრიოტიზმს და შეიძლება ქვეყნიდანაც გააძევონ. აი ამ და ასეთ სიტუაციები შეუქმნან, ამიტომ იქნება ანტიეროვნული გამოვლენებების მაღალი ტენდენცია და არაუცილებლობა იმეორებ. მაგრამ ამის მიმართ უნდა იყოს ყურადღებით, რომ მთლიანობა ის 9 თვის მერე ჩვენ შექმნეს ეს ეროვნულობა, ეს ტრადიციულობა, ეს ოჯახის ინსტიტუტი, რომელთაც ვამაყობთ კიდეც, ხო? აი ეს შეტევა იქნება ამაზე შემდეგ 9 თვის განმავლობაში და მე ვაქცევთ ყურადღება კუჭის ზონას, მკერდის ზონას, ეს ზონები სუსტდება, ამ ზონაზე თამაშობს უკვე შემთხვევა და აქ ვისაც საქმე თუმცა პრობლემები ამ ზონებთან განსაკუთრებული ყურადღება ქონდეთ და საკვების ხარისხი. აუცილებლად რომ მოწამლების ალბათობა მოემატებს ასევე ამასთან დაკავშირებით. აი ეს მოვლენები ჩვენ გვეუბნება უკვე შაბათიდან. კეთილი, რა შეეხება თითოეულ ნიშანს, მოდი დავიწყოთ ტრადიციულად ვერძით და ნახოთ როგორი კვირა. ვერძით, შემოკარგებული ვერძები. ვერძები აქტიურად. ძირითადად გამჩენი არასვენებს ხოლმე, მაგრამ რა გაჩერებს, კაცო, ამ ნიშანს იმხელა ენერგია აქვს 3-4 საათი ყოფნის ძილი. რაზე ზოგჯერ აი კეთილი შურით მიმითქვა, ხო, აი ნეტამოთ ენერგია მოხდა. მაგრებია. რა ესე იგი, სასწაული ენერგიული ნიშანია, არ იღლება რო იტყვიან და ეხლა მითუმეტეს უცამზე გადის. ნუ ახლა როცა მზე გადის მიზოდი აქვს ნიშანს მითუმეტეს არნახულად ენერგიულია, ლიდერია თავისი ბუნებით, მეომარია, მებრძოლია, კარგი ორგანიზატორული მონაცემების გამოვლენა შეუძლია, პრიად კონტაქტურია, მახვილი ტვინის მატარებელია, სხვა შეიძლება ეს ყველაფერი აქ შეუძლია ძალიან კარგად წარმოჩინოს, მაგრამ კვირის პირველ ნახევარში. მეორე ნახევარში გსავს მთვარეობას და მიახლოების კუთხით, ეს პარასკევი, შაბათი და ნაწილობრივ კვირა, ცოტა მეტი სიფრთხილეა საჭირო. აქ შეიძლება ურთიერთ გაგება დაიძაბოს პარტნიორებთან. აქ შეიძლება სარისკო მოქმედება აბსოლუტურად გაუმართლებელი იყოს და შეცდომის მუტანიკოს და ამიტომ შეიძლება აი ეს კვირის მეორე ნახევარი იყოს მისთვის თოთა უფრო რთული კონფლიქტური სიტუაციების კომერციაში წარუმატებლობის კუთხით. პირველი ნახევარი გაცნობით უკეთესია. ეხლა რა შეიძლება კუროს. ენერგოტონუსი ცხადია, კუროების დაბალია, ამიტომ მაქსიმალური გაფრთხილება, მაინც ჯანმრთელობის მიმართ ყურადღება მეტად დაიძინეთ, მეტად. ვირას გეუბნება და ვირას დაქცინეთ, დაანებეთ თავი, ნუ ყურებთ იმათ, იმათ არესმით. და ვერც შეიძლება დაქცინებს ვერც, იმიტომ რომ ენერგიით სავსეა და არის საწაეოს და კუროს პირიქით ყველაზე სუსტი ზონა მთელი წლის განმავლობაში. ესეც სუსტი არასოდეს არ იქნება იგი. ამიტომ მეტად გამოიძინეთ, დაასვენეთ ორგანიზმი ეცით აღგენის საშუალება, ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლეთ. და გახსოვდეთ, პარუმტრები, ჯორები, ინტრიგები თქვენ ზურს უკან მოიმატებს, ამიტომ ძალიან მოიაქცევთ ყურადღებას რაღაც შეიძლება თქვენ საწინააღმდეგოდ ფეიკების გაჩნდეს და ასე შემდგომ. მზად იყავით ამისთვის, ნუ გამოხვალთ ამის გამოწონასწორობიდან, აკონტროლეთ თქვენი ემოცია, თუმცა მინდა გითხრათ, რომ არის გამოცხული და კვირის პირველ ნახევარში შეიძლება ესეთი ადამიანების გამოჩნდეს, რომელიც მაქსიმალურად ხარს დაგიჭერენ და გვერდით ამოგიდგებიან. ეს სასიკეთო ცვლილებებით შეიძლება უკვე ამ კვირიდან თვალში საცემი იყოს. შემდეგ კვირა ენერგეტიკის კუთხით უკეთესია. რაც შეეხება ტოპებს. ტოპებისთვის ერთვის ხრივ კარგია პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან აქტიურია, კონტაქტურია, საცოცხლო ტონუსი საკმაოდ მაღალი აქვს, შესაძლებლობები კარგია, რაც შეიძლება მეტი კონტაქტი ინტერნეტთან. მეგობრული კონტაქტები იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ მეგობრების მხრიდან შემოდის საინტერესო ინფორმაცია, შეიძლება ერთობლივი საქმეს განახორციელონ კი ბატონო, მაგრამ გავითვალისწინოთ, რომ აქ შეიძლება აღმოჩნდნენ გარკვეულ პრობლემებთან საქმიან პარტნიორებთან. აი საქმიან პარტნიორებმა შეიძლება გადათქვან თავისი დაპირება, ან უშეთ იგივე კომერციული ინტერესი რაც ქონდათ, ის ნაწილი თანხის არომეც უნდა მიეცათ ჯგუფებისთვის, არ მისცემენ მას, არ რაღაცას მოაჭრიან იქედან, ეს აღზიანებს ჯგუფებს და იწვევს დაძაბულობას, აი ამ დაგვარმა ტრულმანო ტენდენციებმა, მაგრამ ნუ ცოტა მტკივნეულმა შეიძლება ეჩინონ თავი განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევარში. რაც შეეხება კირჩხიბებს, კირჩხიბებს სიფრთხილეთ შეერთებათ, იმიტომ რომ ერგოტონუსი მაინც ახლა დაცემულია. ამიტომ ნუ გადაიღლებით, ნუ გადაითვირთებით ზედმეტ და აქ შეიძლება საყოფაცხოვრებო პრობლემაც ეჩინონ თავი და უფრო მეტიც პარტნიორების ძალიან დიდი გავლენის ქვეშ ექცევით ამ პერიოდში. ისინი გიყენებენ თქვენ პირობებს, რომელს თქვენ თუ არ შეასრულეთ, შეიძლება ამან ძალიან სეროზული ფინანსური არასტაბილურობა გამოიწვიოს. ამიტომ გინდათ არ გინდათ, თქვენ უნდა მიესადაგოთ იმ სიტუაციას, რომელსაც პარტნიორები ქნიან თქვენს ირგვლივ. ეს ერთი მომენტი. მეორე, აქაც პარლამენტები, ჯორები, ინტრიგები იჩენენ თავს, მაგრამ არის ერთი გამონათება რა. კვირის პირველ ნახევარში განსაკუთრებით თუ თქვენ შეძლებთ აქ კარგი ურთიერთობების შემოყალიბებას ხელმძღვანელ პირებთან, ეს გახდება შემდგომი თქვენი კარიერული წინსვლის ერთ-ერთი საუკეთესო შესაძლებელი. ამიტომ აქ ცოტა მეტი такте дипломатия ханс гоналтан საჭიროა
და ლომები. ლომები ძალიან ქარიზმატულები, ენერგიულები, აქტიურები არიან. ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ლიდერული ორგანიზაციების წარმოსაჩენად. კი ბატონო, ეს ყველაფერი კარგია, შესაძლებლობებიც კარგია, მაგრამ ცოტა ვივდება მასში ეგოიზმი, დიქტატურის ტენდენცია და ამან შეიძლება გამოიწვიოს პარტნიორთან მხრიდან უკმაყოფილება. ამან შეიძლება დაძაბოს ცოტა ურთიერთობა, ამიტომ ლომებო. ცოტა მეტი ტაქტი, თავდაჭერა, წინ დახედულობა ურთიერთობებში და კარგი პერიოდები მგზავრობისათვის, მოგზაურობისათვის, უცხოელებთან აქტიური კონტაქტებისთვის კი ბატონო გამოიყენოთ, აქ შანსები პოზიტიური უდავოდ გაქვთ. ქალწულებს ეროტონუსი დაბალი აქვთ, ამიტომ მაქსიმალურად გავრცელდა საკუთარ ჯანმრთელობას პირველ რიგში და ის ძველი ვალები, ვალდებულებები, ის დაპირებები, რომელიც თქვენ ჰქონდა და ბოლო ორი კვირა მოყვება თუ ის არ შეასრულეთ წინაკვირა, ჩვენ ჰქონდა საუბარი წინაკვირაში ამაზე, რომ ის ძველი ვალდებულებები უცებ შეასრულეთ, თუ არა გადმოდიან ამ კვირაში და აქ კიდე მეც ერთულებს შექმნიან, ამიტომ მათგან უნდა განთავისუფლდეთ. თუ რაღაცა გაქვთ გასასტუმრებელი, აი ახლა ამ კვირაში მით უმეტეს პირველ ნახევარში მაქსიმალურად გაისტუმრეთ, გავრცელდეთ ჯანმრთელობას და მაქსიმალურად გავრცელდეთ პარტნიორთათვის, რათა აქ სიტუაცია არ დაიცავოს. შემდეგ კვირიდან უკვე სიტუაციები დაიწყებს გამოსწორებას თქვენს ცხოვრებაში. ეხლა რა შეიძლება სასწორებს? სასწორების ენერგოტონუსი მაღალია, ნიშანი აქტიური ენერგიული ინიციატივიანია, შემოქმედებითია. კი ბატონო, კარგი პერიოდია პარტნიორული ურთიერთობებისათვის, კარგი პერიოდია გადავშვეთ შემოქმედებით ინჩის დონარის გამოსავლად, მაგრამ უცნაური რამ მოსდით ამათ ამ ნიშანს, ესე იგი რა ამ კვირაში ლომური ელემენტები უჩდებათ? მოდით ხაი თუ გინდათ ვერძული რა უცებ დიქტატორული ტენდენციები, ეგოიზმი თინა პლანზე, რაც მათ საერთოდ არ ახასიათებს, მაგრამ ამ მომენტში აქვთ ეს ძალაუფლების ელემენტი და დიქტატორული მომენტები, რამაც შეიძლება გამოიწვიოს საპასუხო რეაქციები და დაძაბოს ურთიერთობები. და უფრო მეტიც საყოფაცხოვრებო, საოჯახო პრობლემებმა შეიძლება მეტად ეჩინონ თავი, რითიც გადართავენ ისინი თავის ყურადღებას მაინც ამ საქმეებზე, თავისი პირადი საქმე შეიძლება დარჩეს თამაშ გარემდგომარებაში. აი ამას მოექცეთ ცოტა მეტი ყურადღება, როგორც ხელის შემშელ ფაქტორს, განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევარში. და რაც შეეხება ასევე მორიელს, აი მორიელს შეიძლება განსაკუთრებული სიფრთხილე, ყველაზე მეტად ეძაბება ხო ურთიერთობა პარტნიორთან, როგორც საქმიან ასევე სასყვარლო პარტნიორებთან. ეს სასყვარლო პარტნიორებთან განსაკუთრებით რატო? აქ მიზეზი არის ორი. ერთი მიზეზი არის ის, რომ მორიელს განსაკუთრებული სურვილი უჩდება ახლა ზღვარგადასული სიამონებისადმი მიდრეკილებისა, რაც პარტნიორს ძალიან აღიზიანებს, რომ გაუთავებელი კეიპი დროს დარება და ეს სურვილები პარტნიორზე ძალიან ცუდად მოქმედებს. და მეორე, ელემენტარული საოჯახო საყოფაცხოვრებო საკითხების გამო შეიძლება მათი ინტერესები დაეჯახონ ერთმანეთს, რაც იწვევს ასევე დაძაბულობას. ამიტომ არის გამრცხული ზოგიერთი მორიელი ცხოვრება, შეიძლება ახალი ეტაპი დაიწყოს პარტნიორული ურთიერთობებისა. ორივე მორიელია ბატონო მიხეილ. ნუ ხა წარმოიდგინეთ, ეს გორმაგი დაჯახების ფაქტორა ფატოლობს აქ ხო თავის თავად. ლოცვა გაათლიერ. ხო, მორიელი ხავს ასეთი წყვილი. მით უმეტეს, ეგ მორიელს ჭირდება განსაკუთრებული სიფრთხილე, წინ დახედულობა, ტაქტი, დიპლომატია ამ პერიოდში, რომ არ მოხდეს ასეთი სახის დაჯახებები და მეტი ყურადღება დაუთმოს ჯანმრთელობას და პლუს ამას კოლეგიალურ ურთიერთობებში ასევე მეტი დიპლომატია, იმიტომ რომ აქ შეიძლება გაანაწყონოს კოლეგები, რაც მერე ასევე ძვირად დაუჯდება. და რაც შეეხება შულოსას, მთავარი პრობლემა შულოსთვის არის რა? ფინანსური საკითხი ამ კვირაში. აი ფინანსური ნაკლებობები, ფინანსური თქვა თუ სიამონებები და შემდგომ, და მთავარ ხიფათი რაშია? აქ გამოჩდება ისეთი ადამიანი, ისეთი სიტუაცია, რომელიც მას არწმუნებს, რომ არიქა უნდა ჩავერთოთ რაღაც სარისკო მოქმედებებში და ეს მოქმედება ექნება ცოტა ავანტურული, შეიძლება კრიმინალურიც კი, რაც შეიძლება დიდ ფულთან იყოს დაკავშირებული, მაგრამ მე ორმაგი დაუჯდეს შულოსანს, ამიტომ ვიყავთ ყურადღებით, შემოკარგებო. თქვენ ენერგოტონს ეხა მაღალია, ჯანზე ხართ, ენერგია გაქვთ, გონება მახვილობა მაღალ დონეზე, თქვენ შეგიძლიათ ნორმალური კარგი წესიერი გზით საკმაოდ გამოასწოროთ გომარება, მაგრამ თუ თქვენ ჩაერთვებით ამ ავანტურულ სარისკო მოქმედებებში ფულთან დაკავშირებულ, შეიძლება ძალიან ცუდად დამთავროთ და იღავით ამ ხრიყურად. ნუ გამოეკიდებით, ყველაფერი ოქრო არ არის, რაც წინავს, კარგად გახსოვდეთ ეს ამ კვირაში. რაც შეეხება თხისკას, თხისკას რა პრობლემები აქვს? მთავარი პრობლემა არის, ისაც მაინდამაინც მას არ ახასიათებს, აკაც ლომური ელემენტები ჩდება, ზედმეტად გადამეტებული სიამაყე, გადამეტებული პატი მოყარება. არა უშლის ხელს, რაც მას საერთოდ არ ახასიათებს, ეხლა გადამეტებულია. ეს ძალიან აღეზიანებს სხვა ადამიანებს. პლუს ამას, ენერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობა არამდგრადია, სიჯი უტემატულობს, რაც ასევე შეიძლება გახდეს უსიამოვნების ერთ-ერთი მიზეზი. მე მაგალითად ეხლა ურჩევ, რომ ძირითადი დრო ყურადღება გადაიტანოს საოჯახო, საყოფაცხოვრებო საკითხებზე. კარგი იქნება თუ ამ სფეროში დაუშვათ გაალამაზებს თავის ბუდებს, სახლს, დაუშვათ სარემონტო საქმეებს, მოკიდებს ხელს დაუშვათ, ან საყოფაცხოვრებო საკითხებს მოაწესრიგებს
ამერიგებს და თან არ დაძაბავს ურთიერთობებს ახლობლებთან. აი მაშინ გაცლებით უკეთ იგრძნობს თავს. ეს არის პერიოდი არის მოქმედებებისა და რაღაც მნიშვნელოვანი გასაკეთებებისა. ამისთვის საუკეთესო დრო წინა კიდე ამ ნიშანს. გაჩერება მერწყულს, მერწყული ენერგიული, აქტიური, ინიციატივიანია, წარმატებულია, საერთოდ იუბლიანიც კია, შანსები წარმატებისა ყოველს დონეზეა. ამიტომ რაც შეიძლება მეტი აქტიური კონტაქტები, შეხვედრები, მოლაპარაკებები, აქ შეიძლება მეკოს საინტერესო ინფორმაცია და განახორციელოს კიდე საინტერესო ახალი პროექტები, მაგრამ გაითვალისწინოს ყოველივე ამ წარმატების მიღმა, რომ უკან იმალებიან მოშორნეები და ინტრიგანები. ამიტომ ინფორმაციას ნუ გათქოს, ნუ გაასაჯაროებს წინასწარ ჯერნაბიჯი გადგას და მეორე გათქოს. აი მაშინ იქნება უფრო წარმატებული. და თევზებს რაც შეეხება, თევზებო ენერგოტონუსი თქვენი დაბალი, ამიტომ ნუ გადაეტვირთები და ზედმეტად ნუ გადაიღლებით, ცოტა დაასვენეთ საკუთარი ორგანიზმი, მაგრამ ეს პერიოდი ხელშეუწყოს იმას, რომ თქვენ დაგაბრუნოთ ძველ საქმეებთან, ძველ ურთიერთობებთან, რომელიც რატომღაც არ წარიმართავს სწორად და ამის გამოსწორების შესაძლებლობას გაძლევთ. მაგრამ ეს სამი დღე უნდა გამოიყენოთ, იმით რომ ის შეერთება იუპიტერ ნეპტუნის, რომ ჩვენ ამნიშნეთ, ეხლა დღეს ხვალ და ზეკ სწორად ხდება თქვენ ზოდიაქოს ნიშანში, ხო თევზებში. ამიტომ თევზებს აქვთ ყველაზე მაღალი შანსი აქ ოცნებებისა, წარმატების მიღწევისა, ინტუიციაზე დაყრდნობით, სწორი მოქმედებისა, კვირის მეორე ნახევარი ნაკლებად წარმატებული. ამიტომ ეს პირველი სამი დღე ამ კვირისა მაქსიმალურად გამიყენებთ, რომ შანსები წარმატებისა აქვთ ყველაზე მაღალი. აი შემდეგ კვირიდან უკვე სასიკეთო შანსები უფრო მეტად გაჩნდება. კეთილი, ვინც გაფრთხილებულია ეს შეერაღებულია, ეს უკვე ვიცით და ხვალ 18 საათი და 44 წუთი არის მნიშვნელოვანი ილოცეთ სანთელი ანთეთ. ილოცეთ იოცნებეთ, მოიფერეთ ერთმანეთს, სიყვარული გაუშვით სამყაროში, შემოქმედებდეთ იმუშავე და უმაღლესი სიყვარულის და ღვთის მადლის ჩამოსვლის პერიოდი. კი ბატონო, იუპიტერი გწყალობდეთ. ასე უნდა მიმართოთ. მადლობა ჩვენ ერთ კვირით. ჩვენ ფიდობებით ამ ფორმატში, თამუნა აფშილავაკი ზუსტად 10 საათზე დაგიბრუნდებათ. დროებით.